სალამ მეგობრებო, Wise or Wise Kingdoms ხართ და როგორც ხედავთ, საკმაოდ ბევრი კაფსულები გვაქვს და ამ ვიდეოში ვეცდებით რომ გავტესტოთ ფაზდაკლებაში გასული ბოლო Major's კაფსულები. დიდათ ვერ ვერკვევი ამაში რომელში უფრო ძვირიანი, რომელში უფრო ნაკლებად ძვირიანი, ამიტომ სამივე კატეგორიის კაფსულები დავითრიე და იმედია პროფიტში გავალთ. გოლდები გვინდა, ჰოლოები გვინდა და გვინდა კარგი რაღაცები რომ დავაგდოთ. წინა Major-ზე იგივე შეცდომა დავუშვი, იმიტომ რომ რამოდენიმე კარგი სტიკერი დავაგდე და საბოლოო ჯამში მე გავყიდე შევატრიალე ახალი კაფსულები ვიყიდე და მე ყველა წავაგე. იმედია იგივე შეცდომას ახლა არ დავუშვებ და кайს თუ რამეს დავაგდე, ეგრევე რაღაცა კარგ სკინში გადავცვლი. შეუდგეთ საქმეს, ოღონ მანამდე უყუროთ ყველა მერტას სპონსორს და უცხოელად ყურადღება მივაქციოთ ამ სპონსორს, კინც მაგი მართლაც რომ საუკეთესო ადგილი არის იმისთვის რომ გაცვალოთ თქვენი სკინები, არასდროს არ გაყიდოთ სკინები Steam-ზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრს კარგავთ. მაშასე სკინს მაგისტობიაში. მეგობრებო, მინდა წარმოგიდგინოთ Skinsmack-ის საიტი, სადაც შეგიძლიათ სარფიანოდ გადაცვალოთ თქვენთვის არასასურველი სკინების სასურველში. უბრალოდ აირჩიეთ სკინები თქვენ ინვენტარიდან და გადაცვალეთ ის შესაბამის ფასიან სკინში. თუკი თანხა გაკლია ტრეიდის შესასრულებლად, ჩემი პრომო კოდით სარგებლოთ 35%-იანი ბონუსი თითოეულ დეპოზიტზე, ხოლო პირველ ტრეიდზე მიიღებთ $5-ამდე საჩუქარს. საიტს აქვს 24 საათიანი მხარდაჭერა, სადაც პრესირად მოგემსახურებიან ნებისმიერი პრობლემის მოსაგვარებლად. მადლობა Skinsmack-ის ამ ვიდეოს სპონსორობისთვის და დავიწყოთ ნელ-ნელა, გავხსნათ კაფსულები და იმედოვნოთ რომ რამეს კარგს დავაგდოთ. ალბათ მარტო ჰოლოები და მარტო აი ფონდაციები, მარა კოპენჰაგენის არა, ჰოლოები და გოლდები გავა ალბათ მარტო პრიუსში. იმედია გოლდებს არ დავაგდოთ ისეთ ცუდებს რომ მერე ვიტიროთ, აი მაგასაც კოპენჰაგენი იქნება ყველა კაფსულაში და შესაბამისად ალბათ კოპენჰაგენის სტიკერები იქნება. на голдеби тундас да тундас холоები ყველაზე იაფიანები. კარგი გუნდის ჰოლოები გვინდა Eternal Fire-ის გოლდი პირველი. მართო ჩემო, რა კარგია რა ეს. აბა ნახოთ რა ღირს. დაახლოებით $5, ცოტა მეცაც ველოდი, ძალიან დავარდა ფასი. გუშინ იყიდებოდა 13-ში და ახლა უკვე 5 ღირს. ასე რომ ალბათ გასაყიდი არის დროულად, მაგრამ პირველი გოლდი 4 კაფსულაში ძალიან კარგია ეს ყველაფერი. კეთეს გუნდის რო დაგვეგდო, ალბათ უკეთეს იქნება. თურქები არ ასაპორტებენ თავიანთ სპაზონზე გასულ გუნდს. გაასწორა გუნდმა, გაასწორა. აქ ალბათ ფურია იქნება ცვირიანი, იმედია დავაგდებ. ფარები დაგვეგდო. აუ ნამდვილად ესე იაფიანი ვარიანტი. ამ ბოლო დროს ძალიან მიჭირს ხოლმე სტრიმები, ძალიან ჭედა. უკვე ძალიან, აი ახაც აღმუილდა ესეთ ესეთ ხმა გამოუშვა. უბრალოდ რეკორდინგზე და თამაშებელზეც კი რაღაცეებს ჭირს, ძალიან ჭირდება ახალი კომპის დათრევა და გეგბაში ეს ყველაფერი, თუმცა ჩემი თავად ერთი 4 წელი ვერ ვიძამ მაგამ ბალს. ა მანამდე ალბათ ეს ვიდეოების ჩაწერა და ეგეთ რაღაცეების ჩალენჯი უფრო არადამე კარგად შევნაძე უფრო მეტად მისწორდება, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვისწორებ გოლდმა ჩაიარა, გოლდმა ფურიასი თანდა დარწმუნებულა რომ ფურიას გოლდი გაცილებით უფრო ძლიერებოდა ვიდრე Eternal Fire-ის გოლდი. ჯერჯერობით არ დაგვიგდია საერთოდ არც ლიტერები, ლურჯები კი ბატონო ერთი გოლდი, მაგრამ ფოლოები არ არის და ზოგი ფოლოები ვერასდროს ამაზად გამოიყურება ვიდრე ეს ფასი შესაბამისად შესაძლოა აი მაგალითადაც ფურიას ხოლო ძალიან ლამაზია, Cloud9-ის ხოლო ძალიან ლამაზია, შეიძლება Eternal Fire-ის ხოლო უფრო ძლიერებიდეს ვიდრე გოლდი. დიდი არაფერი. მე მგონი ლინგვიჩენის ჩინური გუნდის სპიკერები ღირს ძალიან ბევრი და ჩაიარა კიდევაც ლინგვიჩენმა. ცა არ დაგვივარდა, არ დაგვიდო. ესეთი ძალიან ცუდა ჯერჯერობით არ მივდივართ იმ გოლდის გათვალისწინებით, მაგრამ დაუცილებლად გვინდა რომ აქ ესეთი პროფიტი დავდოთ, რომ შემდეგ რამე კარგი სკინი დავაგდოთ. ნელ-ნელა უკვე ალბათ იმ ეტაპამდე მივდივართ, რომ ერთი ცალი გოლდის ამოღება. ერთი ცალი გოლდის ხარდა ჯერჯერობით ალბათ რამოდენიმე კაფსულა კიდევ პლიუსი ვარ, მაგრამ იმდენი ლურჯი და არტო ზედიზეთა იმდენი საერთოდ ფასის არ მქონეს, რომ
უკვე გჭირდება რამე კარგი. გლიტერებს ყრის, მაგრამ გლიტერებს ალბათ ფასი არ აქვს, არც ვამოწმებ. ვეღირებ ალბათ 10-15 ცენტი კოინს. ოი, სტიკერიც ძალიან ლამაზია, ხოლო იქნება ულამაზესი ალბათ. თუმცა გლიტერები შეიძლება გვაქვს ერთ-ერთი. რამე კარგი გუნდის ხოლო გვინდა. სელურჯი Cloud 9-ის ურიას ხოლო მაგალითად ატომაც არა. ის ლურჯი, ეს ლურჯი ნამდვილად არ გვინდა. ერთერობით ერთადერთი ისეთი, რომელიც უფრო ძვირიღებს ვიდრე კაფსულა. დანარჩენები ყველა ვარიანტი ან არაფერი არ არის, ან მაგზე უფრო ნაკლები ვიდრე თვითონ კაფსულა არის. საწესო თითოეული ახ შეგავსანოთ ასაცხნით და 90% რაც დაალო ის 3 ცენტი და გაღების მერე გიბრუნდება 1, ასე რომ 100%-იანი ტოტალური წაგება არის თითქმის ყველა ეს სტიკერი, ნუ შეიძლება VIP-ის კრიტერი ღირდეს ალბათ ერთი. აა, თუნდაც გაღების მერე რა თქმა უნდა ძალიან ცოტა დაგვიბრუნდა. ესე სტატიკი უკვე ალბათ წაგება თავი. რა გეიბენმა გადმოგხედოს, გეიბენ გეყოფა ჭამა, ფაზან უმდიდრდები. თან ჩვენ გზად მივლაიქეთ, დავიწყება იქ ეს ეგეთ მაგ რაღაცა და შეგადაშიქ შეგახსენებთ რომ ლაიქი უფასოა და ძალიან საინტერესოა უნო არის ხოლმე იუტუბერისთვის, როცა შედავს თავის ვიდეოების ქვეშ. ლაიქებს, კომენტარებს, გამხნევებს. ა საშინელებები ყავდა მე-4 კაფსულაში გოლდი კაი იყო, მაგრამ ისინი ძალიან ბევრი კაფსულა გავხსენეთ უკვე და საერთოდ არაფერი არ დააგდო. ტიპური სტიმის кейს ოპენინგი, გინდა кейს ოპენინგი იყოს, გინდა კაფსულ ოპენინგი საშინელება არის, მაგრამ გატესტვა დღიდა. გატესტვა დღიდა, იმიტომ რომ ეს დროს როდესაც ფასტაკლებაში არის კაფსულები, ყოველთვის ღირს ხოლმე. და ძინა მეიჯორზე ბაუსპორტის სტიკერები იყო ძალიან ძვირი და ოპი და სამი ჰოლო დავაგდე და სადღაც $20 პროფიტი ვიყავი წასულიდან დანაზე გავიწიე და გავისოლდე. აქ იქამდეც ვერ მივდივართ, შეიძლება ასოლდვამდეც ვერ მივდივართ, რომ ხელა მოგებული წავაგოთ. მაუსის შეიძლება იყოს ერთ-ერთი სტიკერი, რომელიც ღირდეს უდრა უფრო მეტი ან იმდენი რამდენი წელი უბრალოდ კაფსულა. კატასტროფული განვითარება აქვს ერთ-ერთი ამ ოპენინგს. ესე არც ერთი ჰოლო, მხოლოდ ერთი გოლდი და ისიც შედარებით იაფიანი. კაფსულების ნახევარი სადღაც ალბათ გავხსენით და ვაუ, ძალიან ცუდი მდგომარეობაა. დროა უკვე რაღაც გაისროლოს. ალბათ Cloud9-ის ჰოლო. რატო თავაჩემდი ამ Cloud9-ის ჰოლოს არ ვიცი, მაგრამ წესი ძალიან ლამაზი იყო. ალბათ ფასი არის, მაგრამ შეიძლება ვწფერ. საერთოდ არც არაფერი არ ღირდეს იმდენად ბევრი ამ Cloud9-ის. კატასტროფაა ჩვეულებრივი. კატასტროფარი ჯერჯერობით რასაც ვაკეთებ. ეს ვიდეო გამოიყენოთ მაგალითად ეს ვიდეო და თქვენ არ გაწერთ. რომ ესე გამოდის რომ ფაქტის ტესტავი, მართლა რა ვარდება ამ კაფსულებში? ჯერჯერობით ტესტავ ჩემს საკუთარს. მიდი ბიჭო, რამე დაარქე. რამე ნორმალური ჰოლოგრაფიული დაარქე. აუც ლიტერებსაც აღარ არის. ეს პერიოდი ლიტერები მიაყარა ძალიან ბევრი და ახლა ეგეც არ არის. ლურჯი ლურჯია ფაქტობრივად. ახლა მეზარება, თორე აი რამ ერთ ეს ლიტერი რავი პრინციპში არ ცითვლება რა. აქედან უნდა გავყვეთ და რა ხამდელი ლურჯი არის. მოსალოდნელიც იყო, მაგრამ ამდენ კაფსულაში ხანდახან უნდა გამერიოს რაღაც ისეთი. სამი კაფსულის ფასი მაინც რომ ტოტალურ კატასტროფას
თან ეს კოპენჰაგენებიც რომ მოვაყანა ახლა. აგენს 1 ცენტათაც ვერ გაყიდი ალბათ. აი ამ. ანუ მაჟორის ლოგო არის და ყველა კაფსულაში დევს აბსოლუტურად. მოკალედა რა. ძალიან ხორმუცელა არის გი. ეს ხარძე მილიარდებს აკეთებს. და თქვენ არაფერს არ გვაქვს. Gamer Legion-ის ლოგოც კარგი იქნებოდა. ისიც მიხარია რომ სადმე ჩაირბინოს რამე არალუჯმა დაგდებას თავი დავანებოთ. აზის ხარობა. ახთ გო. ესეთი ცუდიც თუ იქნებოდა არ ველოდი. მართლა არ ველოდი ეს. აუჯერო ერთ ხოლოსაც ვერ დავაგდე, სულ ურჯები უნდა მაგარო. ნუ ამთავრდება უკვე კაფსულები და აა დოლარიანი თურქული გუნდის ისარე. კიდათ არ მანუგეშებს. რა დარჩა ალბათ ერთი 20 ცალიც კი არ იქნება დარჩენილი და ერთადერთი გოლით მოძრაობ. აუ, სამუგეშოთ ლაიტს მაინს თუ მიარყავთ. ეგ მაინს გაასწორებს. იმიტომ რომ გეიბენი არ გამუგეშებს არანაირად. აი მოლე პირდაპირ ფოლოს რო ვთქო და გოლს რო ვთქო, ჯერ ლიტერზე უნდა გავჩერდე, კაი ბიჭო. ლიტერი. ახლა ერთი ნაბიჯი წინ წავიწიოთ და იქნებ რამე ჰოლოგრაფი. თან გავაკრენ ფოლოს გარდა და კოპენჰაგენის ლოგო თუ დააგდო. ახლა ნავის გოლდმას ჩაიარა. გოლდმას ჩაიარა და ბოლოს გლიტერი დააგდო. კატა რა ლამაზია ეს ნავი რა აი ხო შეიძლებაოდა დაიწო ეს არა სრული კრახი გინე ფანება უკვე ნერვების მოწ აი რაღაცა უნდა შეიძლება დაგემართოს ადამიანს ნერვების მოძრაობა და მე ვურგინე ფარ. აუზის გლიტერ. ალბათ კარგია ეგ. დანარჩენებთან შედარებით რასაც აგდებს, აუზის გლიტერი არის მიღწევა. საშინელება. 4-4 კაფსულა დაგვს და მე მგონი 4-ვეში რო დააგდოს, რამე კარგი მაინც წაგებაში წავალთ და დაგასა. იმიტომ არაფერი არ დაგხვდით. ისევ გარესაიტები ჯობი. იქაც ის კამებით, მაგრამ რავი რა. იქაც ის კამებით, მაგრამ აქ ძალიან დაგლაკი სკამ. ამდენ კაფსულაში ერთი ცალი ჰოლოც ვარ დააგდო. დაასიწყვი. ალიტის ხოლოსთან გაჩერდა ახლოს და ბოლო კაფსულას. არ მაქვს ახლა ქარანა. ო, ერთი ცალი ჰოლოს დაგვიგდო. მადლობა გეიბენ, რომ ბოლო კაფსულაში დაგვიგდე ერთი ცალი ჰოლოგრაფიული და მეტი კაფსულაც აღარ გვაქვს. პრინციპში ეს რა არის ნეტა? საწავიდა ჩემი ჩვენი ფეიზის. აქ იქნება ბოლოში. ალბათ აბა ნახოთ ეს რა ღირს. ეს ღირს $2. მოკლედ დაგვიგდო სადღაც $7, შეჭამა სადღაც 20. მათემატიკა თქვენთვის მომინდია,
ეგეთი იყო ეს კაფსულ ოპენინგი საფცუხარო წარუმატებელი, მაგრამ არა უშავს. მეც ალბათ აღარ გავხსნი, ძალიან გავხსნა კიდო ერთი 10 ცალი მეტის ფული მაინც არ არის, მაგრამ ჩემი აზრით მაინც არფს არ დააგდებს და ამასაც რასაც დააგდო ალბათ გავყიდი ყოველას. აზრი არა აქვს ამათ შენახვას, ამათ ფასი დიდი ალბათობით თუ დაიკლებს, მომატებით ეს პერიოდი არ მოიმატებს, მე კიდე ძალიან დიდი ხანი ამათ შემნახველი არ ვარ. ეგ იყო სულ აუცილებლად მინდა რომ მიაქციოთ ყურადღებას Kings Monkeys აღწერაში იქნება ჩემი სოციალები, მათ შორის TikTok-იც, რომელზეც საკმაოდ აქტიურ ოფიქს კინების გათამაშებას მიმდინარეობს. დააფოლოვეთ TikTok-ზეც და რავი, დაელოდეთ შემდეგ სიახლეებს. კაუნტერი ნელ-ნელა იხოდება, ნელ-ნელა წამოვა ალბათ კარგი აპდეიტები. იმედია FPS-ის მომატებელი აპდეიტებით წამოვა და ანტიჩეტის გამოსასწორებელი აპდეიტებით და შეუძლებთ ჩვენი თამაშის თამაშს შიდა სათამაშო matchmaking-შიც მათ შორის და არა მხოლოდ გარე საიტებზე. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს და ამ ვიდეოზე გეფიშტებით. დაბაჰეთ.